საფეხბურთო კლუბების ისტორიაში ზესტაფონი ერთ-ერთი პირველია, რომელსაც სრულყოფილი სპორტული ბაზა ექნება. Სპორტული კომპლექსის პირველი საფეხბურთო მოედნის კეთილმოწყობა გასულ წელს დასრულდა. მეორე საფეხბურთო მოედანი კი ფაქტიურად გუნდის მისაღებად მზად არის. Ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს მესამე საფეხბურთო მოედანზეც, რომელზეც ბუნებრივი საფარია მხოლოდ დასაგები. Базазе მიმდინარე ბაზაზე მეორე მოედნის საფარი, მწვანე საფარი დამთავრებულია და გამზადებულია თითქმის ალბათ ერთ კვირაში უკვე გამზადებული იქნება გუნდის მისაღებად, ანუ სავარჯიშოდ, ანუ როგორც გადაწყვიტავენ მორიგეობით იქნება ალბათ ვარჯიშები პირველ სტადიონსა და მეორე სტადიონ მეორე მოედნებზე. მესამე მოედანი თითქმის გამზადებულია მწვანე საფარის დასაგებად, სარწყავი სისტემები ჩალაგდება ხვალე და უკვე მომზადებული იქნება ერთ კვირაში, ესეც ალბათ უკვე მწვანე საფარის გასაკეთებლად. სპორტულ ბაზაზე პარალელურად სასტუმრო კომპლექსის მშენებლობაც მიმდინარეობს, რომელიც სრულყოფილ სახეს მომდენო წლისთვის მიიღებს. Да, плюс параллельно მიმდინარეობს სასტუმროს მშენებლობა, რომელიც გათვალისწინებულია, რომ დამთავრდეს 5 თვეში, მიმდინარეობს ახლა საზირკვლში მუშაობა და სამინდებთან დაკავშირებით შეფერხებები ქონდა ცოტაოდენი, მაგრამ ყველაფერი ალბათ გრაფიკში ჩაეტევა და დამთავრდება ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში. საფეხბურთო მოედნების გასწრივ ტრიბუნების აგებაც არის განსაზღვრული, რომელიც 300 პირზე იქნება გათვლილი.